Da, am jurat ertertim tavari tema, trebuie să delegadat semis, să cartoloși ce hepatiti tava do bismaciu nevolim sofrioși, ertertim cu elaze magalia, da, va debul ta didma națiil magier, ki devari cisrom, am umac din nebeli virus, ismata rebelia. Ca să toali si nebelia, cisrom, ce hepatiti u simptomod mim dinareops. Da, va debis drouli gamovle nakizalia nișnolovani, radgan amit pacienti aramarto, sakutar taus, aramet, misahloble, sad staicaus. Ce hepatitam brzolis, msoplio drem, od starva i vlisarinișne. Holod Reidan, Otto Janda Suisa Ministro, da dava debata controli serunului centri URTBN hepatite, bism soplok virus, felis, sakartolos maștabit, sakartolos pola region și chatar deba upaso screening, ce hepatitis gamus aulinat, chatar deba sagan manat leblo honizievabi. Da, imedi zilist umaria pata imnadze, dava debata controli sa da sa zoga dobri vijam, felobi serunului centri, generalului directoris muad gile, mesnere bizar, și asa vugari sa zoga dobri vijam, felobi sclaviti centri, scam zonele, ჩვენ დაახლოებით ჩვენი გათვლებით კვლევა ჩატარდა ძალიან დიდი ჩვენ და ჩვენმა ამერიკელმა პარტნიორებმა ერთად ჩავატარეთ სადაც ჩვენი კვლევით საქართველოში 150000 ადამიანი უნდა იყოს ინფიცირებული ანუ ის ვინც იცოდა რომ ავად იყო ეს ზუსტი არის ბატონო ვინც არის სავარაუდოდ აქედან დაახლოებით 40000 უკვე ანუ ეს რამდენია დარეგისტრირებული ეგეც რომ გვიყვით ნუ დაახლოებით 40000-მდე ადამიანია ვინც იცის ასე ვთქვათ რომ ავად არის აქედან 40000-მა უკვე ჩაიტარა მკურნალობა აქედან 9000-ზე მეტმა უკვე დაამთავრა ეს კურსი და განიკურნა ფაქტიურად და ანუ განკურნების მაჩვენებელი განკურნების მაჩვენებელი არის 98%-ზე მეტი ნუ ასეთი წამალი ასე ვთქვათ ეს იყო ძალიან დიდი გარღვევა მსოფლიო მედიცინაში, როდესაც კომპანია გილიადმა შექმნა პროდუქტი, რომელიც 98% რჩება ესეთი რამე მედიცინაში ძალიან იშვიათია, მითუმეტეს ეს არის უმძიმესი ქრონიკული დაავადება. ანუ ეს ადამიანები განიკურნენ. ანუ ვინც იცოდა, რომ ავად იყო, ვინც აწუხებდა, მძიმეთ იყო, ნუ მოგესწრებათ, ასე ვთქვათ, ესეთ მოფერებით მკვლელს უძახიან ამ ვირუსს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება შეიძლება ჰქონდეს და აბსოლუტურად ვერაფერი ვერ იგრძნობ. ვინ არის რისკის ჯგუფში ეგეც რომ გითხრათ? Ნუ რისკის ჯგუფი რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს არის ვისაც შეხება ქონია ინტრავენურ ნარკომანიასთან, პირველი რისკის ჯგუფი ეს არის. ეს არის ვისაც სისხლის გადასხმის ისტორია ქონია, იმიტომ რომ მოგხსენებათ ამ ვირუსის არსებობის შესახებ საერთოდ 90-იან წლებში გახდა ცნობილი და მანამდე არ ისმებოდა ეს დიაგნოზი და მანამდე იქნებ იყვნენ მატარებლები და არ ისმებოდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ვირუსი ახლა ხوار გაჩნდა, უბრალოდ მისი დიაგნოსტიკა გახდა, აი მე რომ მასწავლებდი მაგალითად ამ გეპატი ცერქვა არც A არც B იყო უბრალოდ ჰეპატიტი. არც A არც B და ნუ მე გახსნა რომ ეს არის C. ამიტომ ეს ვირუს შეიძლება ადამიანი ინფიცირებულიო 40 წლის წინათ. დაუბრუნდეთ გავრცელების არეს, ეს საინტერესოა და ასევე ყურადსაღებია. Я თქვა ნარკომანია კიდე. ნარკომანია სისხლის გადასხმის თქვა ისტორია, ვისაც აი ჩვენმა კვლევამ ესე აჩვენა ყოველ შემთხვევაში, რომ აი ეს არის ძირითადი რისკის ფაქტორები. ახაზი გაუსვათ რომ ეს გადადის სისხლით. ხო, თავარი აქ არ გადადის ნერვსკვით, არ გადადის სქესობრივი კონტაქტით, შეიძლება გადავიდეს, კი. და რა შეიძლება თქვა იმ შემთხვევაში, როდესაც უსიმპტომოდ მიმდინარეობს, ანუ აი რა არის ის მაინც ის ნიშნები, რითიც შეიძლება ეჭვი მიიტანოს ადამიანმა, სანამ კიდევ ერთი ასე ვთქვა, რა ჩვენმა კვლევამ აჩვენა ეს პოპულარული ვერსიით ეს არის სიყვითლე, ხო? ხო, მაგრამ ეს არის ეს ადვილი ეს ადამიანს რომ შეაწუხებს ის ეგებთან მივა. ჩვენ ახლა უნდა ვიპოვნოთ ის დაახლოებით 100000 ადამიანი საქართველოში, რომელიც არის ინფიცირებული, მაგრამ არის ამის შესახებ, იმიტომ რომ მას არაფერი არ აწუხებს. ან როგორ აპირებთ ამ ადამიანების პოვნას რომ ამისი ერთადერთი ასე ვთქვათ ყველაზე რეალური გზა არის სწორედ ეს ფართომასშტაბიანი სკრინინგი და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს პრინციპში რომ უახლოესი წლების მანძილზე ყველა მოქალაქე
გაიგოს თავისი სტატუსი, არა არის ის ინფიცირებული თუ არ არის ინფიცირებული. კი ბატონო, ამ პირველად კოლეგებზე რო ვილაპარაკოთ. ეხლა 24-დან იწყება თბილისი, ქუთაისი, ძირითადი ქალაქები. ეს მიმდინარეობს. ეს სკრინინგი უკვე დაწყებულია, სკრინინგი მიმდინარეობს, სკრინინგი ტარდება თბილისში და საქართველოს ყველა რეგიონალურ ცენტრში. ეს არის საზოგადოება. სტაციონარული და გარდა ამის არის მობილური ბრიგადები, ისინი გადიან სოფლებში. თუმცა მოდით კიდევ ერთხელ ჩამოვთვალოთ, სად არის სატარდება, ანუ ეს უფასო სკრინინგის პროგრამა. ყველგან ჩატარდება ყველა რეგიონალურ ცენტრში, ну, ერთი დაავადებათა კონტროლის თქვა, სადაც ჩვენთან, თბილისში ჩვენთანაც, ასათიანის ქუჩაზე. და ასევე ფალიაშვილზე. დიახ, არის კიდევ ასე ვთქვათ, ჰეპატიტის ცენტრები, სადაც ასევე ტარდება. ყველა რეგიონალურ ქალაქში არის ჩვენი განყოფილებები, რომელიც ასევე ატარებენ ამ თქვენი ნებართვით მოსახლეობას ვეთქვით, მაშინ ქუთაისში, ქუთაისის ზონალური ლაბორატორია შეგიძლიათ მიაკითხოთ, ასევე ბათუმში, გურიაში, ოზურგეთის ლაბორატორია, სამეგრელო ზემო სვანეთში, ზუგდიდის ლაბორატორია. ასევე არის ამბროლაურში, არა, ამბროლაურის ლაბორატორია, პრინციპში სამცხე-ჯავახეთში ახალციხის ლაბორატორია, შიდა ქართლში გორის ლაბორატორია, კახეთში თელავის ლაბორატორია. ფაქტორიულად მთელ საქართველოს მოიცავს. ეს ზღვარიც არ არის, ბისმიერ შეუძლია. Ну, მოდით ესე ვთქვა, ჩვენმა კვლევამ აჩვენა, რომ ყველაზე უფრო დიდი რისკის ჯგუფი ეს არის რაღაც 30-დან 60-მდე მამაკაცები. ამიტომაც მათ სხვა ძირითადად მამაკაცები არის რისკი. უმრავლესობა მამაკაცებია, თუმცა ქალებიც არის, რა თქმა უნდა, ინფიცირებული. ამიტომ ახლა მამაკაცებს ამასაკესთან შეიძლება გაუკვირდეთ კიდევაც ამ დღეებში SMS-ები მიუვიდათ, ასე ვთქვათ, ჩვენ ამითაც სარგებლობთ, რომ იწვევენ მათ, რომ მოგზანდნენ, ვთქვათ, უფასო სკრინინგზე. უფასო სკრინინგზე მოგზანდნენ, მაგრამ გაიგონ თავიანთი სტატუსი, არის თორე ის. ვთქვათ, აი, ახლა თქვენ ახსენეთ, რომ მამაკაცები, ვთქვათ, სტატისტიკით უფრო მეტად არიან, ვთქვათ, რისკ ჯგუფში, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ქალებიც უნდა იყვნენ ყურადღებით და აი მკურნალობა სად უფრო მიმდინარეობს ხოლმე ეფექტურად? თქვათ მამაკაცებს კურნალობა ერთნაირად ეფექტურია ყველა ასაკში, ასე სქესის და გენდერის მიუხედავად და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის აი ამ შანსის არ გამოყენება, რომ ჩვენ ახლა გვაქვს შესაძლებლობა, რომ აი უახლოესი წლების მანძილზე უფასოთ და ეს არის ძალიან ძვირი წამალი. ეს წამალი დასავლეთის ბაზარზე ღირს რაღაც 80-დან 100,000 დოლარამდე ერთი კურსი. საქართველოში მოსახლეობას შეუძლია ეს კურნალობა მიიღოს უფასოდ. აქედან გამომდინარე, სკრინინგი უფასოა, კურნალობა უფასოა. ეს არის სრული დაფინანსება, ამაზეც მინდოდა მეკითხა. დიაგნოსტიკის ნაწილში უკვე თუ აი ისეთ როგორ არის სკრინინგი, არ აჩვენებს იმას, რომ თქვენ ეხლა ხართ ვირუსით ინფიცირებული 100%. სკრინინგი აჩვენებს, რომ ეს ვირუსი თქვენ ორგანიზმში იყო. აჰა. შეიძლება ძალიან იშვიათად ხდება თქვენგან კურნება. აი თქვენ ახლა იმკურნალოთ მაგალითად და მორჩეთ, სკრინინგის ტესტი მაინც დადებით დარჩება, იმიტომ რომ ეს აჩვენებს ორგანიზმში. აი მერე უკვე შემდეგი გამოკვლევა არის, აი ვირუსი არის თუ არა დღეს ორგანიზმში. ბატონო, პატა, თუ არის ვირუსი ორგანიზმში, როგორ ხდება პიროვნების ჩართვა ამ პროგრამაში? თუ არის ვირუსი ორგანიზმში, ანალიზების შედეგად ჩატარდა, პიროვნება შემდეგ ავტომატურად ჩაერთვება პროგრამაში და ის და ეგრევე იწყებს მკურნალობას, თუ იქაც რაღაცა თქვათ. არა, ის პრაქტიკულად ახლა პირველ ეტაპზე იყო, როდესაც თქვათ, ყველა ვინც აი დაგროვილი იყო, ასე თქვათ, ავადმყოფები ვინცეს იცოდა და ნუ არ ვიცი, ხა თქვენ ახლობლობაში თუ ვინმე ყოფილა, ჩემ ახლობლობაში ასეთი ადამიანები იყვნენ და ნუ ეს არ ვიცი რა იყო მათთვის, თქვათ, იქ რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე რიგი იყო გარკვეული, იმიტომ ჯერ იმკურნალა ყველაზე მძიმე ფორმები, ვისაც ჰქონდა, შემდეგ ნელ-ნელა ასე ვთქვათ და ეხლა ყველას, ანუ ვისაც სიმპტომებიც არ აქვს, არაფერი არ აწუხებს, იმათაც კურნალობენ. ბატონო პაატა, დაფინანსების თვალსაზრისით რა ხდება? ეს ინფორმაციაც რომ მივაწოდოთ მაყურებელს, მე ვიცი რომ მერიის მხრივ ეს ნაწილობრივი დაფინანსება მოიხსნა, როგორ უზრუნველყოფს სახელმწიფო. ეს ანუ პირველი სკრინინგი უფასოა, მკურნალობა უფასოა, აი შუა ეტაპზე ასე ვთქვა დიაგნოზის ვერიფიკაციის ნაწილში სახელმწიფო რამდენს უფარავს პაციენტს? სახელმწიფო უფარავს საკმაოდ დიდ ნაწილს, მაგრამ დღეს პაციენტს მაინც უწევს, ეს ძალიან ისეთ მაღალ ტექნოლოგიური გამოკვლევებია
თუმცა ამაზე მუშაობა ახლა მიმდინარეობს, რომ ეს მაქსიმალურად შემცირდეს, ეს თანადაფინანსება, ასე ვთქვათ, პაციენტის მხრიდან და იმედი გვაქვს, რომ აი ვთქვათ, სულ მალე შეიძლება ეს შემცირდეს თანადაფინანსება. Ну როგორ შემცირდეს, ან რამდენად შეღავათია? Ну დრამატულად შემცირდეს, ისე რომ ადამიანისთვის არის, მაგრამ ну მოდით ეს ერთი ვთქვათ, რა თუ შეიძლება. Mă mesmis rău, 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 მოწმდება და ჩვენ მოქალაქეებმა რა უნდა ვიცოდეთ, როდესაც მივაკითხავთ. ასე ვთქვათ, რომ სამედიცინო დაწესებულებებში, რა თქმა უნდა, აი როდესაც კვლევა ჩატარდა, რომ ისტორიულად იყო, რა თქმა უნდა. დიახ, იყო, მაგალითად, მე ვიცი ერთი ადამიანი, რომელიც ოპერაციის შემდეგ დაინფიცირდა. კი, იყო, მაგრამ ეს იყო უფრო მეტად ალბათ არა ოპერაციის შემდგომ, არამედ სისხლის გადასხმის შემდგომ. თუ ძირითადად ეს ფაქტორი მან სისხლის გადასხმაა. Tunca, რა თქმა უნდა, არ არის გამორიცხული, აი ეს იგივე პროცედურებით, იგივე კოსმეტიკური პროდუქცია, ატოს თქვათ პროცედურებით და ასე შემდეგ. Amitom, nu, ak, ძალიან ძნელი ეხლა ესეთი, როგორ გითხრათ ეხლა, კონტროლი, აი ნუ ყველა სამფარებმა ხეროში, თითო აკონტროლებს, ნუ ვერან ვერ დააყენებს, ხო დამერტონებს ალბათ. Amitom, ak, რაღაც მოქალაქის ისიც არის, თითო, ნუ შეხედო რა, სად მიდიხარ, როგორ მიდიხარ, ის არა, ესე ყველგან არის ასე მეტნაკლებად. Ну, შეიძლება ვიზუალურად მოწესრიგებული იყოს, მაგრამ არ ხარ მეცი ალბათ. მოწესრიგებული უნდა იყოს, ასე, არის კი, მაგრამ მეგონი კონტროლიც დაიწყოს, რაღაცა ამაზე დაიწყოს. მაგალითად, საერთოდ სამედიცინო დაწესებულებებში ახლა ეს დიდი ხანია დაწყებული, რა თქმა უნდა, ეს კონტროლის მექანიზმი. Ну, მაგრამ კიდე ერთხელ ახლა თქვენ რომ მიდიხართ, მაგალითად, სტომატოლოგი იქნება თუ არა, თქვენ თვალწინ ნახავთ უნდა რომ გახსნათ თქვათ ეს ახალი თქვათ შეფუთული, რომელიც ტერიბული ინსტრუმენტები გამოიტანა, ხო? ეს არის მარტივი რაღაცა, რაც ჩვენ შეგვიძლია ვაკონტროლოს. დამეკნულეთ ახლა ამის ეს კონტროლი რა, ყველა ადამიანი თვითონ მაკონტროლებელი, საზოგადოება იმას მერე კიდე მაკონტროლებელი, რომ იმან კარგად გააკონტროლოს, რა პრაქტიკულად შეუძლებელი. დიდი მადლობა, მთავარია ჩვენ გავაკონტროლოთ ჩვენ ჯანმრთელობა, მით უმეტეს, როდესაც არის მსგავსი ხელშეწყობა და ეს კვირეული, რომელსაც თქვენ ახლა სთავაზობთ, პრინციპში არაფერი არ უგასწრებს იმას, რომ მიხვიდეთ და უფასოდ გაიგეთ სკრინინგი, ეს პირველი ნაბიჯი იქნება. და დაძლიოთ ეს გარეშე, ასეთია სლოგანი, ხომ ართალია? Ჩვენ ამბობთ იმედი გვაქვს, რომ საქართველოს ეს მოდელი იქნება სოფლიოსთვის, იმისათვის, რომ ცეხაბატები არ მოხდეს. წარმატებას გისურვოთ მაგას. დიდი მადლობა პატა იმედზე საუბრობდა იმედის დილის პირდაპირ. დიდი მადლობა. უამრავი საინტერესო ამბავი გელით თქვენ უკვე რეკლამის შემდეგ გავიგებთ მაიკლ ჯექსონის შიმპანზეს ნახატები, როგორ გაიტანეს და რამდენად გაიყიდა ეს მაიამის აუქციონზე, ასევე მარტო როგორ პასუხობს სერ პოლ მაკარტნი რინგო სტარის ახალ ბრალდებებს იმასთან დაკავშირებით, რომ ის თვითმარქვია და ნამდვილი მაკარტნი წლების წინ დაიღუპა ლივერპულელი ხოჯოების და პირისპირება, ნახეთ რეკლამის შემდეგ, რეკლამის შემდეგ ბრუნდები ჩვენ ეთერში, გაიგის მალე და გულით.